ჰორაციუს და ფიცი ეს ჟაკ ლუი დავიდის ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა 1784-85 წლებში შექმნა. მე-17 საუკუნეში მოღვაწე ფრანგი მწერლის პიერ კორნელის ტრაგედიით შთაგონებულმა ჟაკ ლუი დავიდმა სურათზე ძველი წელთაღრიცხვის მე-7 საუკუნეში მომხდარი ამბავი ასახა. როგორც ცნობილია, რომი მის მეზობელ ქალაქ-სახელმწიფოსთან ალბასთან შეთანხმდა, რომ ომის სანაცვლოდ სასიკვდილო ორთაბრძოლა უნდა გამართულიყო. ერთმანეთს რომის მოქალაქე ჰორაციუსის 3 ვაჟი და ალბას წარმომადგენელი 3 კურაციუსი უნდა შებრძოლებოდა. როგორც ხედავთ, სასურათე სიბრტყის მარცხენა არეში ჟაკ ლუი დავიდმა ჰორაციუსის ვაჟები გამოსახა, რომელთაც ხელები მამისკენ აქვთ გაწვდილი. ჰორაციუსის ვაჟებმა მამის წინაშე ფიცი დადეს, რომ სისხლის ბოლო წვეთამდე რომისთვის იბრძოლებდნენ. იქმნება განცდა, რომ მამას, რომელიც ორთაბრძოლის წინ ვაჟებს ხმლებს უწვდიდა, თითქოს რაღაც ძალა აიძულებს უკან დაიხიოს. ერთგვარ კონტრასტს ქმნის კომპოზიციის მარჯვენა არეში მცირე ხასიათის მქონე ძლიერი მამაკაცების საპირისპიროდ მტირალი ქალებისა და შეშინებული ბავშვების გამოსახვა. ვიცით, რომ ჟაკ ლუი დავიდმა მათ შორის კურაციუსის და ერთ-ერთი ჰორაციუსის მეუღლე საბინა და ჰორაციუსების და ერთ-ერთი კურაციუსის საცოლე კამილა გამოსახა. ჟაკ ლუი დავიდის ეს ნამუშევარი ამჟამად პარიზში, ლუვრში ინახება.